Ახლა გადავდივართ გია ხუხაშვილთან ექსპერტულ მოსაზრებას მოვისმენ და ბოდიშს ვეტყვი მას რომ მოუწია დიდი ხანი ლოდინი და ასევე დიახ გესმით ჩემი ხმა ბატონ გია კი მესმის საინტერესო იყო უსმენდი დიახ დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და იმისთვის რომ გვისმენდით იმიტომ რომ სწორედ ამ საკითხებით მინდა გადმოვიდეთ თქვენთან სასაუბროთ თქვენ როგორ ხედავთ დღეს პოლიტიკურ ველს და რა მოდელების შესაძლებლობას იძლევა თეორიულად რისი გამოყენებაც ოპოზიციას შეუძლია რომ გაზარდოს შანსები ქართული ოცნების დამარცხების Ho, nu, rar se zic, mă picro pro amuțana, anu, es negativ, riveli, anu, gaertiane, mai mi s-o vila ce da, marțco, mai zda mai zarari, mutho, nadi, politicul bazar, se ho, es cea, așa, es bodu. Arceu nebidan, cea, se ghive, culeușe de gebidan, adamiane, smai, zari, is, sa moți procenti, romeli zarahte, stau și arceu ne se identificire, bazar se partii asta. Istulis rom politicul Welze, politicul Sivce și Arare, Siseti, partia, partie Bișcupi, Oșem Trua și Dres, Șecunili, Romelic, Mas, Mister, Mobaulis Arcevans. Pacto privat, Dres are vitare bar, Odesat, Sais, negativ Sivce și Impope, Vitar, Cuța de Uare Șoris, Arcevania, Amis Gageteba, Vitome de Sarcenev, Sade Arcenev, Șoris, Aravis Arunda, Da, și să vă amintesc, tu ești am ședex. E ca rați ca vătun mai ele ne mi-l apară, ca nu vrea să gebie ești logica, mai am ce mi se azi de sari, stare logica. Is ambos ro raz mesame centri gagantes romelic inas ari shetakhmevit natsior mozdraobastan pos saarchevnot ikneba asotsirebuli ro ragatsa koalitsia sheknian არჩევნების შემდეგ, ხო? Ეს არის წამგებიანი თამაში. Მას სწორედ თქვა, რომ აქ უბრალო არითმეტიკით არიზომება ყველაფერი, ხო? Სინერგიის ელემენტი სწორედ მოიტანა, მაგრამ ერთი სისტემური ხარვეზი ამჯობებას აქვს, რომ აი ეს მესამე ცენტრი, ხო, რაღაც კონფიგურაცია მოიძებნება ჩემი აზრით რამდენიმე პარტიის, რომელიც შექმნის გარკვეულ სინერგიას, ხო, მიუხედავად იმისა, რომ დღეს გაზომვაში ძალიან მოკრძალებულად გამოიყურებიან რბილად, რო ვთქვათ, ხო, გარკვეული სინერგიის ელემენტი შემოტანა შეიძლება, რომ მათი 5% შეიძლება გამრავლდეს 5-ზე. Საბოლოო ჯამში რა ძალებზე საუბრობთ, ბატონ გია, აი დაახლოებით როგორ წარმოგიდგენიათ რა შეხედულებების პოლიტიკურ Არ და კონკრეტებ, იმიტომ რომ სხვა მართულებიც აგვიყვანს ეს საუბარი, ხო? Მე მინდა თვითონ პოლიტექნოლოგიაზე ვისაუბრო ამ შემთხვევაში. Და საქმე იმაში გახლავთ, რომ ეს წყალგამყოფის გატარება პროდასავლური და ანტიგადასავლური, კი ბატონო, ეს არის მნიშვნელოვანი ფაქტორი. Თქვენ სწორედ აღნიშნეთ ეს, რომ არ არის ერთადერთი ფაქტორი, ხო? Ანუ პოზიტიური დღის წესრიგია საჭირო. Ადამიანებს აღარ უნდათ, აი ჩვენ ჩაკეტილები ვართ, დღეს პოლიტიკური სივრცე ჩაკეტილია არჩევანში წარსულსა და აწმყოს შორის. Წარსული ნაციონალური მოძრაობა, აწმყო ქართული ოცნება, ორივე არის კომპრომეტირებული ამ დროს არჩევნებზე ადამიანები მიდის მომავლის არჩევნისთვის. Არჩევანისთვის მომავალთან არასოცირდება არც ერთი ეს ორი პოლიტიკური ცენტრი, რომელსაც აქვს ორბიტალური მიზიდულება. Tu, ეს ახალი ძალა იტყვის, რომ მე პოსაარჩევნო ნაციონალურ მოძრაობასთან ვაპირებ კოალიციის შეკრას, ხო, წინასწარ ამას იტყვის, ეს მე ვფიქრობ მას დააზიანებს ძალიან სერიოზულად, მისი ფორმირებას არ გაჭირდება, ხო? Მე ვფიქრობ, რომ ეს პოლიტიკური ცენტრი ორივე აი ამ ორბიტიდან უნდა იყოს მაქსიმალურად მოშორებული, თანაბარ დაშორებული და უნდა თქვა ძალიან მარტივი რამ, რომ არჩევნების შედეგების მიხედვით ის იმსჯელებს მერე, ხო, ვისთან შეიძლება რაზე დალაპარაკება. Ო, ანუ არ გამორიცხავს ეს საინტერესო საკითხია ამასთანავე ჩვენ რა თქმა უნდა ხვდებით რომ ქართული ოცნების პროპაგანდა ყველა ვარიანტში ჩაირთვება როდესაც ის იტყვის რომ ყველა პარტია ვინც ქართულ ოცნებას არ ეკუთვნის მასთან ახლოს არ არის ის ნაციონალური მოძრაობა და ამას აუცილებლად გამოიყენებს მაგრამ ხომ არ ფიქრობთ რომ ძალიან გაჭირდება იმაში დარწმუნება ამ მომრჩევლებს
არის უფრო სწორად პასუხის გაუცემლობა, ცხადი პასუხის გაუცემლობა, რომ აი ვისთან ქმნი კოალიციას, იმიტომ რომ ხედავთ ველზე, რომ კოალიცია გარდაუვალია თუ ოპოზიცია იგებს. Არ გაჭირდება, ხო? ჯერ ესეთი, ნუ ეს პროდასავური გასაგებია, პოლიტექნოლოგიურად უფრო მრავალფეროვანი უნდა გახდეს, ხო? ანუ პოზიტიური დღის წესრიგი. ამ ადამიანებმა უნდა დაუმტკიცონ აი ამ 60% ამორჩევას, ჯერ ესეთი ნდობა უნდა მოიპოვონ, უნდა აჩვენონ ძალა, ძალის დემონსტრირებაც უნდა, იმიტომ რომ ძალა საძლევს ამორჩეველი ხმას, უნდა შექმნან პოზიტიური დღის წესრიგი იმ რომელიც პასუხობს იმ პრობლემებს, რაც ადამიანებს აწუხებთ გარდა გეოპოლიტიკური არჩევანისა, ხო? აი ეს სამუშაო უნდა შესრულდეს. ეხლა რა შეეხება იმის ახსნას, რომ კი კითხა აი ვისთან აპირებდა, ვისთან არა, ორი თვლით არის პოლიტიკაში, ხო? აი დაუშვათ, ჩვენ მივიღეთ პოსაარჩევნო თვითარება, მაგალითი 30-30-40, ხო? სამი პოლიტიკური ცენტრი გვაქვს. ო 30-30-40, ნუ ან 30-30-30 და კიდევ ვიღაც წვრილი პარტია. მაგალითისთვის ვამბობ, ხო? ამ შემთხვევაში ზუსტად აი ამ მესამე პოლიტიკური ცენტრის ხელში აღმოჩნდება ოქროს გასაგები, რომლითაც მან შეუძლია ძალაუფლების საკონტროლო პაკეტი აიღოს თავის ხელში, ხო? არა აქვს აქ მნიშვნელობა ის, ვის შეიწოვს უკვე ნაციონალურ მოძრაობას შეიწოვს, თუ შეიწოვს ქართულ ოცნებას. რატომ არა აქვს მნიშვნელობა? ანუ ვინც მეც გადაიხდის აი ამ ორი ორბიტალური ცენტრიდან, ძალაუფლების თვალსაზრისით, მე ფულზე არ ვლაპარაკებ, ხო? ძალაუფლების თვალსაზრისით, იმასთან აი დაუშვათ, თუ ამ პოლიტიკურმა ცენტრმა მოიპოვა 20%, ხო? მაგრამ მის გარეშე ხელისუფლების ფორმირება ვერ ხდება. მას შეუძლია ორივეს მოთხოვოს მაქსიმუმი, ერთგვარი აუქციონი გამართოს და ფაქტობრივად აიღოს ძალაუფლების საკონტროლო პაკეტი ხელში. კი ბატონო, ბატონო გია. ესე იგი ერთი ასეთი შეკითხვა მაქვს თქვენთან, თქვენ პროცენტებზე ახლა ზუსტად მონებრივია ვერ ვისაუბრებთ, მაგრამ როგორც ხვდები, აი ასეთი ცენტრის შექმნის შემთხვევაში, ალტერნატიული ცენტრის შექმნის შემთხვევაში, თქვენ მაინც საუბრობთ სოლიდურ რაოდენობაზე ხმების, ანუ სოლიდური პროცენტის აღება შეუძლია, თუ სწორად დაлагდება ეს საკითხი? Ну 15%-იც რო აიღოს, 15-იც, ხო, ეს უკვე საკმარისია, რომ ოქროს გასაგები აღმოჩნდეს მის ხელში, აი ამ ჯგუფის ხელში, ხო? რითაც ამ 15%-ით მას შეუძლია მოიპოვოს ძალაუფლების 50%. კი ბატონო, დიდი მადლობა. უკვე გააჩენს უკვე ბალანს, საძალაუფლებო ბალანს, იმიტომ რომ უახლეს ისტორიაში ჩვენი ძირითადი პრობლემა, ერთ-ერთი ძირითადი პრობლემა რა იყო? ძალაუფლების უზურპაცია, ხო? ყველა ხელისუფალი ხდებოდა უზურპატორი. აი ეს მესამე ცენტრი გახდება ზუსტად იმის მექანიზმი, რომ ამ ფუნდამენტური მანკიერებისგან დავაზღვიოთ ქვეყანა. პირველ რიგში ეს ამოცანაა გადასაწყვეტი. და ეს პოლიტიკური ცენტრი, მათ შორის ნაციონალურ მოძრაობასაც მაქსიმალურად უნდა დაშორდეს, იმიტომ რომ ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება ეს ფაქტობრივად არის ერთი პარტია, ხო? ქართული ოცნება არის სამართალ მემკვიდრე ნაციონალური მოძრაობის. ქართულ ოცნებას ხო სისტემა არ შეუცვლია, სისტემა დატოვა იგივე, ხო? არ კოლექტიურ მურუსიძეს ვეძახი მე ამას, ხო? იგივე დატოვა. შეიძლება რაღაც ნიუანსები, რაღაც კორექტივები შეიტანა, სადღაც უფრო დაამძიმა, სადღაც უფრო შეამსუბუქა, ახალი ტექნოლოგიები ჩართო, მაგრამ რეალურად ეს არის სიმბიოზი ერთგვარი. შესაბამისად ძალიან კატეგორიულად უნდა თქვა ამ მესამე პოლიტიკურმა ცენტრმა: უარს ვაცხადებ ჩვენ წარსულზეც, უარს ვაცხადებ, ესე რომ ვთქვა, მეწინააღმდეგებით აწმყოსაც და გაძლევთ მომავლის არჩევას, ხო? უკეთესი ქვეყნის არჩევას საუბრობთ. დიდი მადლობა, ბატონ გია. დიდი მადლობა. დიდი მადლობა საინტერესო პასუხებისთვის. ჩვენ გია ხუხაშვილი ყავდა სტუმრად.